ბაზარზე შრომის უსაფრთხოების სპეციალისტების დეფიციტი ამ შესახებ BMW-დან საქართველოს ბიზნეს ასოციაციის იურიდიულმა დირექტორმა ნიკან ანუაშვილმა განაცხადა. როგორც ანუაშვილი ამბობს, ბიზნეს ასოციაციის სურვილი და მოსაზრებაა, რომ იმ ტიპის საწარმოებისთვის, სადაც რისკები მინიმალურია, კიდე უფრო გამარტივდეს შრომის უსაფრთხოების სპეციალისტების ყოლის ვალდებულება და კიდე უფრო გაიზარდოს ის პერიოდი, რომლის განმავლობაშიც თითოეული დაბალ რისკიანი საწარმო ვალდებულია შეაფასოს სამუშაო გარემოში რისკები. ანუკა ჯოხაძე მოისმინა საკითხზე კერძო სექტორის შეფასებები და ახლა პირდაპირ ეთერში გვერდება ანუკა საღამოშვილების კიდევ. ბექა, შრომის უსაფრთხოების სპეციალისტის ყოლის ვალდებულების ამოქმედებიდან 3 წლის შემდეგ ბიზნესი საკანონმდებლო ცვლილებებს ითხოვს. კერძო სექტორში ამბობენ, რომ კანონმა ბაზარზე არსებული არაერთი გამოწვევა ნათელი გახადა. მათ შორის მთავარი შრომის უსაფრთხოების სპეციალისტების დეფიციტი და მათი კვალიფიკაციის პრობლემაა. კერძო სექტორში აღნიშნავენ, რომ არის საწარმოები, სადაც შრომის უსაფრთხოების სპეციალისტების საჭიროება არ დგას. საქართველოს ბიზნეს ასოციაციის იურიდიული დირექტორი ნიკან ანუაშვილი აცხადებს, რომ ასოციაციას უკვე წლები აქვს ინიციატივა, რომ იმ საწარმოებისთვის დაბალი რისკებია, შრომის უსაფრთხოების ყოლის ვალდებულება მოიხსნას. თუმცა კერძო სექტორის თხოვნა ამ დრომდე უპასუხოდ რჩება. ამასთან ანუაშვილი იმასაც ამბობს, რომ ქვეყანაში შრომის უსაფრთხოების სპეციალისტების ნაკლებობის გამო კომპანიებს თანამშრომლების მოძიება უჭირთ, რაც ბიზნესისთვის დამატებითი გამოწვევაა. ეს შეგვიძლია, რომ იმ ტიპის საწარმოებისათვის, სადაც რისკები მინიმალურია, კიდევ უფრო გამარტივდეს შრომის უსაფრთხოების სპეციალისტის ყოლის ვალდებულება და კიდევ უფრო გაიზარდოს ის პერიოდი, რომლის განმავლობაშიც თითოეული საწარმო ხას უსვამს, ეს არის დაბალ რისკიანი საწარმოები, ვალდებულია ეს საწარმო შეაფასოს სამუშაო გარემოში რისკები. დეფიციტი, რა თქმა უნდა, არის, თუ ჩვენ საუბრობთ შრომის უსაფრთხოების სპეციალისტზე ამ სიტყვის საუკეთესო ამცნების საუკეთესო გაგებით. თუ ვიღმემ გაიარა ორკვირიანი რაღაც კურსი, ბუნებრივია ჩვენ ვერჩავთ მას შრომის უსაფრთხოების სპეციალისტსა, რადგან შრომის უსაფრთხოების სპეციალისტი არ შეიძლება იყოს ნებისმიერი, ვისაც უბრალოდ მოუნდება. ხო, მას შეიძლება შესაბამისი მაჩვენის ტექნიკური განათლება, გადამზადება. ბაზარზე რომ შრომის უსაფრთხოების სპეციალისტების ნაკლებობა, ამას ადასტურებენ დამსაქმებელთა ასოციაციაში, სადაც თვლიან, რომ საწარმოებში შრომის უსაფრთხოების სპეციალისტებთან მიმართებით არასწორი მიდგომა არსებობს. მათი თქმით, ყველა საწარმოში უნდა ხდებოდეს წინასწარი რისკების შეფასება და ამის შემდეგ უნდა დაიწყოს უკვე საუბარი შრომის უსაფრთხოების ექსპერტის ყოლის საჭიროებაზე. ამასთან დამსაქმებელთა ასოციაციის პრეზიდენტი მიიჩნევს, რომ დღეს ბაზარზე რთულია კვალიფიციური შრომის უსაფრთხოების სპეციალისტის მოძიება. შესაბამისად, ხშირად არის შემთხვევები, როცა ბიზნეს დაბალფასად არაკვალიფიციურია კვალიფიციური კადრის დაქირავება უწევს, რაც მათი მხრიდან შესრულებული სამუშაოს ხარისხს კითხვის ნიშნის ქვეშ აყენებს. ჩვენ არ შეგვიძლია ზოგადად ვთქვათ, რომ მოდით რაღაც საოფისე შენობაში არ ჭირდება ეს სისტემა. ჩვენ უნდა შევაფასოთ იქ რა რისკები არის. ის რისკი ან უნდა მოიხსნას და მე ვიმსჯელოთ ამაზე, ან თუ არსებობს ის რისკი, მაშინ ის რისკი უნდა მართოთ. რისკები ყოველთვის არის, მოდით მას ჭირდება მართვა. ჩვენ ვაყენებთ საკითხს, რომ პირიქით ძალიან სერიოზული აკრედიტაცია უნდა იყოს იმ ადამიანების, რომლებიც ემსახურებიან კომპანიებს. ხშირ შემთხვევაში, იმიტომ რომ დავუშვათ ესა თუ ის შეკვეთა მიიღოს ამა თუ იმ კომპანიამ თუ ფიზიკურმა პირმა, ეს მომსახურება არის მიწოდებული ძალიან იაფად, შეუსაბამოდ იაფად, იმიტომ რომ წარმოუდგენელია იმ ღირებულებებში. ეხლა აქედან თბილისიდან კონსულტანტი მოემსახუროს ბათუმში 200 ლარად თვეში, შეუძლებელი ესეთი რამე, ანუ თუ არ ჩავიდა, არ შეაფასა და ასე შემდეგ. პრობლემის არსებობას ადასტურებენ მეხორბლეთა ასოციაციაში, სადაც ამბობენ, რომ აუცილებელია შრომის უსაფრთხოების ექსპერტების გადამზადების პროცესში კერძო სექტორთან ერთად აქტიურად ჩართული იყოს სახელმწიფო. ლევან სილაგავა აცხადებს, რომ კადრების გადამზადება სპეციალიზაციის მიხედვით უნდა მოხდეს, რადგან ყველა სექტორში მოქმედ საწარმოს სხვადასხვა სპეციფიკა აქვს. მისი განმარტებით, ხშირად საწარმოს თანამშრომლებსა და დაქირავებულ შრომის უსაფრთხოების სპეციალისტს განსხვავებული ხედვა აქვთ, რაც ასევე პრობლემაა. აქ მნიშვნელოვანია ის, რომ თვითონ კადრების მომზადებაში უფრო აქტიურად უნდა იყოს ჩართული კერძო სექტორთან ერთად თვითონ შრომის ინსპექციის წარმომადგენლები, რომ მეტი ვთქვათ სწორი, აი კიდე ერთხელ ვამბობ, პრაქტიკაზე დაფუძნებული кейსები იყოს, იმიტომ რომ ახლა დარგების მიხედვით შეიძლება ვთქვათ ხედვები უფრო სხვადასხვა არის და შესაბამისად უფრო ვიწრო სპეციალობის მიხედვით, დარგების მიხედვით იყოს გაკეთებული მათ შორის ტრენინგები, მათ შორის ხედვები და მათ შორის ის საერთო ველის მოძებნა, რომელზეც იქნება ერთიანი აზრი ჩამოყალიბებული.
მაყურებელს ვეტყვირომ 2019 წლის 1 სექტემბრიდან ამოქმედებული კანონის მიხედვით დამსაქმებელს, რომელსაც 20-ან ნაკლები დასაქმებული ყავს, შეუძლია პირადად შესრულოს შრომის უსაფრთხოების სპეციალისტის მოვალეობები. თუმცა იმ შემთხვევაში, თუ დასაქმებულთა რაოდენობა უფრო მეტია, ამ შემთხვევაში კომპანია ვალდებულია დაიქირაოს შრომის უსაფრთხოების სპეციალისტი. მადლობა, ეს ანუკა ჯოხაძე იყო.